გარემოს დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ბამბეულის კომბინატის ყოფილი ქარხნის ტერიტორიაზე დასუფთავების აქცია გაიმართა. აქცია სხვადასხვა ორგანიზაციების ინიციატივით გაიმართა და მასში მონაწილეობა გორის უნივერსიტეტის სტუდენტებმა და გორის მერობის ორმა კანდიდატმა მიიღო. აქციის ორგანიზატორები არიან მომავლის ინიციატივა და მწვანეთა მოძრაობა დავასუფთავოთ საქართველოს ფარგლებში. მონაწილეობას იღებენ გორის უნივერსიტეტის სტუდენტები, აგრეთვე სკოლების მოსწავლეები, დეპუტატობის კანდიდატებმა მიიღეს მონაწილეობა და მერობის კანდიდატებმა. ესეთი აქცია ყოველთვის უნდა ჩატარდეს, ყოველ კვირა მაინც უნდა ჩატარდეს, რომ ეს სიბინძურე მართლა მოშორდეს ქალაქს, ანტისანიტარია და ძალიან კარგი იქნება და მოხარული ვიქნები და ძალიან დიდი მადლობა რომ ასე მომიწვიეთ და დიდი სიამოვნებით მივიღებ ყოველთვის მონაწილეობას, გინდაც მერი რომ ვიყო. მივესალმებით დღევანდელ აქციას და რაც უფრო ხშირი იქნება ანალოგიური აქციები, უფრო უკეთესი იქნება ჩვენი ქალაქის ეკოლოგიური მდგომარეობის გამოსასწორებლად. ძალიან სავალალო მდგომარეობა მთლიანად ქალაქისა და რაიონის მასშტაბით და რაც უფრო მეტი კანდიდატი იქნება ჩართული, მეტი მოქალაქე იქნება ჩართული, უფრო უმჯობესი იქნება ამ პრობლემის აღმასაფხვრელად.